გამარჯობა, ესეც part 2, მეორე ნაწილი და აქ გაჩვენეთ ჩემი აწყობილი ცისფერი სამაჯური. ეს არის ბარბარეს აწყობილი, ბარბარემ ააწყო, რაღაცებს ვპუტპუტებთ აქ. ესეც ჩემი აწყობილი, დიდი ხნის წინა ვაწყე მსგავსი რაღაცები. და მოკლედ, ეხლა გაჩვენებთ იმ სურპრიზებს. აი ნახეთ, აი ეს ორი ყუთი ხომ იჭირავს. ეს ამ ორ ყუთში ჩავუდებთ იმ ორ ადამიანს საჩუქარს, ანუ რაც შეიძინა მან, ანუ სამაჯურია რაც არის, რაც შეიძინა, ოღონდ თუ 10 ლარზე მეტი ექნება, თანხა ექნება გადახდილი, მხოლოდ მას. ჯერჯერობით მარტო ორი გვაქვს გაკეთებული. ამიტომ მხოლოდ ორ ადამიანს ჩავუდებთ, ვინც პირველი ორი ადამიანი იქნება 10 ლარზე მეტ თანხას თუ გადაიხდის, მაშინ აი ამ ყუთში ჩავუდებთ, რომელშიც არის თან სტიკერი. ორივეში არის სტიკერი, განსხვავებულები. მე სტიკერები მექნება წამოღებული და ახლა კი.